ერთად წავიკითხოთ ლოცვა, რომელიც ანგრევს ყოველგვარ წყევლას. უფალო, იესოს სახელით ვლოცულობ და ვუკრძალავ ყოველგვარ სულიერ წყევლას, რომელიც ჩემსა და ჩემს ოჯახზე მოვიდა ხილულს, ფარულს თუ საგვარეულოს, და დღეს დაინგრეს ყველა ჯაჭვი და ბოროტებას არ გქონდეს უფლება შემოვიდეს. უფალო, ვაცხადებ, რომ ჩემი მეუღლე, ჩემი შვილები და მთელი ჩემი ოჯახი დაფარულია იესოს სისხლით. აღამაღლეთ ჩვენს გარშემო სულიერი დაცვის კედელი, რათა არც ერთმა წყევლამ, თავსხმამ ან განხეთქილებამ ვერ შემოაღწიოს ჩვენს სახლში. შენ ხარ ჩემი ფარი და ჩემი ძალა. მე ვდგავარ შენი სიტყვისა და ჯვრის აღსრულებული საქმის ძალის ქვეშ. ყოველი ბრალდება დადუმებულია, ყოველი ჯაჭვი გატეხილია, სიბნელის ყოველი მისია გაუქმებულია. უფალო, გპირდები, რომ ამ ლოცვას მაინცა ერთს ადამიანს გაუზიარებ, გამარჯვებული იესოს ქრისტეს სახელით დაწერეთ, ამინ.